მოგესალმებით, მეგობრებო, თუმცა თამაშობთ Roblox Strong Punch Simulator, Strongest Punch Simulator. შემიშალა ეს ციგამოჩა. მოკლედ, დაგეცხადოთ ესეთი დაკუნთულ ამბებში ვარ, ამიტომაც ხოპ, ესე გავაკეთოთ. აღარ გავაკეთეთ. აა, ეს ყოფილა, ხო? იჰე, დამთელი ამბები. მოკლედ, მეგობრებო, აგზავნებთ ამ თამაშის გასვლას და აუცილებლად თუ მოგწონთ ამ თამაშის ვიდეოები, აუცილებლად არ დაივიწყოთ თქვენი უმაგრესი ლაიკების მირტყმა, მორტყმა და მთელი ამბები. ეხა კიდე წავედით შემდეგ მაპზე, იმიტომ რომ აქუნო ვიყავთ, აქუნო ვივარჯიშოთ დღეს მე15-ეზე და მოძებნოთ ახლა რამე ახლოს იყოს შენი ორბი რა. ძველებურად ვაკეთებ რა თქმა უნდა ყველაფერს, იმიტომ რომ შენი რიხელი ხერი აკაჩვის ჩემს ასლით. ამიტომაც ეგრე მოიქცეთ. ნახე, შეგვიძლია შევიდეთ პრინციპში. ოუ, ნახე რომ ხელა ორბი არის წინ. ყველა ვარიანტში ნავიღოთ. ჰა? დაინახეთ? ვიღაცამ კედელში გაიარა. შეთერები არიან კედელში დადიან? ოუ, ვიღაცა კედელში სიარული შეთიპო ეს გონი. შარში ვართ მაშინ. კედელში სიარული ჩეთი თუ არსებობს, ვისაც ჩეთი არ გვაქვს, შარში ვართ, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი ჩეთია მაშინ ეგ. იმიტომ რომ კრისტალს პირდაპირ იპოვის. კრისტალს მე ვერ პოვლობ, ხა კრისტალი აღარ არის? ნახე. ხედავთ? პოსტო კედელში დადის, აი ნახეთ? შინ ჩეთი რუში. ხოდო, ეს რა არის? ბიჭო. პოსტო კედელში გაიარა, მივიდა, წავიდა, წამოვიდა, არ აინტერესებს არაფერი. კაი, სხვა სერვერზე გადავიდეთ, აქ აზრიერ აქვს. წესი რომ ორბის ვერ ავიღებ, იმიტომ რომ კედელში დადის ეს და რასაც უნდა იმას იღებს. ეგრე არ გამოვა. დავიდა პირველი მაპის ტესტი. მოემზადეთ. წავიდა. ბუმ! ხარ დარჩა არაფერი. ბუმ, აქედანაც გავანგებ თლიანად. წავიდე, გადავიდეთ 15-ეზე. იმედია ეხლაც არ იქნება ჩეთერები და შეიძლება ჩეულობრივი თამაშით, ორი რა ამბობია, კედელში ძრული ძალიან ჩეთერობა ჩეთია, ნამდვილი ჩეთია, რასაც ქვია რა. მაგაზე ცუდი რა შეიძლება იყოს, არ ვიცი. კედელში სიარული ხო, ძაობ ხახი ძლივს შედის კედელში, ანგრევს რაღაცა, გააკეთოს და ის მეიდა და კიდაბი გაიარა. თან როგორ მე რო დავინახე როგორ გაჩედა მე ერთ ადგილას, ვერ დამინახოსო. აგამ უკვე დავინახე, დააგვიანდა მაგის ფიქრი. კაი, ვეძებ კრისტალს ახლა თუ ვერ მიხვდი, რატო ვიყურები ამ ნეიხანი კედელში? კრისტალს ვეძებ გამწევრებული. ნუ შესვლა უკვე შემიძლია, როგორც ამჩნევთ. იმ დეზე მოვიხადო რომ შემიძლია შესვლა რა. მაგრამ კრისტალი მინდა, კრისტალი ისკერო, წავიდე. ბარემ მოვიხოდებოდი რა. ვიდეოს გარეთ იმდენი კრისტალი ვიპოვე, ვიდეოს გარეშე უფრო სწორედ. ნახე, ვეღარ პოვლო კრისტალს, აღარ შევება? თუ რა ხდება? არ არის აქ აშკარად კრისტალი, გავიდით უკან. ჰეი, კრისტალი, სადა ხარ ძმა? ნახე, არ ჩანს კრისტალი, თუ არ არის ხა მიდი გაიგი. გონი უფრო არ ჩანს, ვიდრე არ არის. აი, მოდი ესენი ავიღოთ მაშინ ეს ობები, ესეც კარგი თემა ექნება. ავიღოთ ორი ბები. ოპ, ოპ. ოპა, ორი ხედა პროსალას ვიღებ, ეგ არის კაია. რა შეგვიძლია კიდე რომ ავიღოთ ჩვენ? უბრალოდ შემოდი ბოლომდე გავიდეთ. აი იქ რაღაცა თითქოს კედელი ეფარება, არ ეფარება პრინციპში. ყველაფერი სწორად არის. არა, ძალიან ცუდ ხარეს მიდიო, ვაფშე არაფერი ორბი არა ფაქტიურად. აი დიცა ვიღებთ ეგ არის რა. მე გავაძლიერებ რაც მექნება მთლიანად ორბები, მთლიანად გავაძლიერებ ცხოველს და იქნებ 6x-ი მაინც გამიხდეს, თორე ამდენი ხანი 5x-ზე ვარ გაჭედილი რა, უბრალოდ რაღაც მაემუნროდ არის მთელი ამბები. ოპ. ვერა ვიღებ? კი, ავიღე. ძალიან კარგი. ეხლა უკან გადასვლა და წინ გადასვლა. აი ესე უბრალოდ მარტივისად გადმოვედით. კარგი, მოდი გავიხედოთ სხვაგანი ხა. იქნებ სადმე სხვაგან უკეთესი ამბები ქონდეს. აი ის იქით რა ტუალეტი ხდება, აი ჩაიდეთ ამ ბიჭებში. ცოტა დიხან. ო, всё, ეგ არის. ეს გვინდა ყველა ვარიანტი. მედია სამყარო არ ჩაიტვირდება, ჩაიტვირთება ახლიდან და შევძლებ აღებას. ნახოთ, აბა რამდენი გამიხდება. 25-ის ხმაკ. რამდენი იქნება ეს 50? 31. 10-ის ხმომიმატა, მაგარია. ნახე, ნახე რა მაგათონტრო უკვე. კიდეში იქნება წესით ეგ კრისტალები. ამიტომაც უნდა მოვძებნოთ და დავიაროთ, გადავიაროთ, გადმოვიაროთ რა. ისე უკან წავედი, გადმოვედი, მგონი ახლიდან ჩაიტვირთა ხო თითქოს. თუ დავამთხვი ეგ მომენტი უბრალოდ ახლიდან ჩატვირთვის. ეგ საინტერესო, თვითონ ეგრე იტვირთება ახლიდან თუ მე მომივი რაღაცნაირად შევძელი მე.
ესე იგი, ნახეთ, პირდაპირ კედელს ვეჯახები და ისე რომ მივდივარ. ო, რეგენერაციაც. პირდაპირ ვეჯახები ისე რომ მივდივარ, მოკლედ, მაღლა უყავა რა ნენელა და მაგიტომაც ჯობია რომ ჯერ მივიდე. ჯერ კარგად გავანგრიო და მერე წავიდე ხოლმე წინ. კაი. თავური ხე კრისტალები პოვს კიდე. არ ჩანს. ალბათ არ არის რა. ალბათ ხან არის, ხან არ არის, რაღაც ეგრე მუშაობს. ასე რომ ანუ ვერ გავაკეთე რეალურად როგორ არის კრისტალები. ხან ძალიან ბევრს ხედა 2 წმინახი ესეთ იზეთ. და ხან ვაფშე არ არის ხოლმე. კაი, მაშინ აი ეს 2 ცალი რო ამორსავიებ. მაგ 2-2-ს ამ. აი ხან მოდი ცხოველი გავაძლიეროთ, თორე ისე არაფერი გამოგივა. აუცილებლად დამწერთ კომენტარებში თქვენ რა ძალაზე ხართ და რომელ სამყაროში ხართ რა. ძალიან მაინტერესებს ჩემი გამოწერები რომელზე არიან. ოპა, ლურჯი ცხოველები შევეთა, ხცინეირი. კაი. გავგზელეთ ჩვენი გათხრები. ოპ. აი მორბამდე მივიდეთ, მაგრამ ხარშია. კაი, ის ვერა ვიღეთ. კი, ავიღეთ. ის გვინდა ახლა ყველა ვარიანტი. მედი. ეგარი 4 ტემ მომიმატა სამდენი? ა 4 ტე ისე მომიმატა ჩოლობრივი ორბის ამბავი. თორე ძალიან კი არა მომიმატა 4 ტე. სადა სამდეს მომიმატეს 33 მაგ და ერთს მომიმატებს. ძალიან ცოტა არის ერთი. კაი, მოდი უკან ჩავიდეს, ნახოთ აბა, აქ ხოვრი კრისტალი ამდენს მომიმატებს ძალას. ნახოთ ჯერ კრისტალი თუ ვიპოვეთ. მოდი ესე უფრო ვიპოვეთ გონე კრისტალს. უფრო რო გავთხაროთ კედელი. ო, აი ხარ. დავით. კრისტალისაკე. ოპა. რაღაცა ხარ, აი. ვიპოვეთ კრისტალინ. სამი მომიმატა? აუ, ვერ დავინახე წესი ვარ. კაი, მოდი აქაც გავანგრიოთ, აქაც უნდა იყოს კრისტალი. ანუ 2 ცალი არის ხომ ყოველთვის აქ ნახულობდი და. აი, ხლა არ არის 2. ხან 2-ია, ხან არ არის 2? თუ ანუ ვერ დავუღო. აბა, არა, აშკარად აღარ არის. არის, აი. ხედავთ? ანუ ძალიან ახლოს უნდა ხოლმე მისვლა, სუ პიდაპი არ ჩანს ეს კრისტალები რა. 300 რაღაცა მომიმატა რა. ანუ ძალიან ცოტას მომიმატებს აზრი არ აქვს. ჯობი აქ აქაური პატარა ორბები ავიღო ვიდრე კრისტალები. კაი. ეხა შეიძლება აქაც იყოს სადღაც, უბრალოდ არ ჩანს და ეგა ცუდი რა. ძალიან შორს კარგად ვერ იყურება, როცა კრისტალი გვინდა. კაი, მოდი დავიაროთ ჯერ ბოლომდე, იქნებ იყოს ახლოს. და მე ვეცადო ცოტა შორს გასვლა. ნუ არ არის აჩკარად, ხო? კაი, მოდი აქ შევიდეთ. დავიწყოთ აქეთ სულა და სულა და სულა. ამ ხელა განსხვავება ხო დარტყმებში იმას და მას შორის. წინა მობს და მობს შორის ყველა ხელა განსხვავება. ისე ამდენზე ასვლა ნეტა საჭირო. ამდენი ისა ნეტა საჭირო ძალა რო შემდეგ მაპზე გადავიდეთ. მოდი იცით ასე რომ ოდნო რაღაც წრეს დავარტყავსავით რა ქაურობას და იქნებ ვიპოვო კრისტალი. დო კრისტალი ზედმეტა ძლიერი რამია. ო, ეს დიდი ავიღოთ ყველა ვარიანტში ვაფშე. ეს დიდი кай იქნება. ოპა, всё, მოვედით ფაქტიურად. აი ესე ვანგრიოთ, მე მივიდეთ, ვანგრიოთ, მივიდეთ, თორე პირდაპირ ვეჯახებით და ვანგრებთ ძალიან ცუდად მიდის მე. სიო. მოვედით, ოპ, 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 ოპ. შენირია, მოიცა ესეც კიდე გვინდა განგრევა. სიო, ეგარი. კრისტალი ჩანს. შეკარეთ არ ჩანს, ხო? აუ, ვერც ხედავ ვერაფერს. ო, კრისტალი ვიპოვეთ. შო, წავიდე, აი ამ გზაზე ნოვიაროს წინ. ხოლოს წინ და წინ. წავედა. ვიდიო კრისტალისაკენ. ნახეთ რა მაგარი ამბები ამ კრისტალის მე იქით კიდე კრისტალი. აღო მთავარი ის მაინც ავიღოთ ჯერო. მე რამე სხვა კრისტალისკენ წავიდეთ. შო, მომცა? კი, 55 გამეხდა. აშკარად მომცა. იმედი ხე იმასაც მიულასწრებ და არ ჩაიტურდება მოპი რა. თავი ხლა ეგ არის ჩვენ ამბებში რომ მიუასწრო იქითაც. კაი, ცოტა მაგლა ვიწევთ, არაა პრობლემა. მაინც იქნა მივაღწიო და კაი. ეგ არის. ძალიან მაღლა რა ვიწევთ თავარია. მარტო ეს ადგილას ვასა ვისურით. არა, ვერ მოასწარი. აუ, იქნება იყოს აქ სადმე.
სადაც იქით იყო, ხო? იქნებ ისე ვიქარი. ოჰ, კიდე ვიპოვე, ძალიან მაგარია. შუენიერია, მეორე კიდე ორი კრისტალები ვიპოვე პირდაპირ. ძალიან მაგედობა. ნავიდა. მოვედით უკვე ნახეთ რა მალე მოვედით უკვე ამ კრისტალამდე, ხო არ გადავ. 63 ამიყვანს თუ 50 ჯე. 52, კაი. აუ ნახეთ, აკარგათ ამტრობთ უკვე. მოდი ნახოთ აბა შემდეგ სამდენი უნდა. 153. Ну, что-то так вообще, в принципе. Эх, უკვე მარტივი არის მაინც ამ მომატება. და მაგითონ დაგვჭირს ცოტა თორე, რეალურად ცოტა რა დარჩენილი. ბოთ მომატება უფრო მარტივი ამ კრისტალების უფრო მარტივად მიდიოდა კრისტალებამდე. ხოპ, ეგ არის 59 მაქვს. მესამე კრისტალი ხო არ გადაო? ხან ვაფშე ვიპოვებ ხან ნახეთ რამდენია. გადაო, რანაირადე. როგორ მუშობს ეს კრისტალური ამბები ნეტა? ვერ გავიგე რა. ისე თქვენ გიპოვიეთ სამი კრისტალი და წერეთ აუცილებლად კომენტარებში. ძალიან მაინტერესებს თუ ეგრე მოხსვლიათ რა, ეგეთო გაგმართლიათ როგორც ახლა მე გამიმართლა. სამი კრისტალი ხო არ გადაო? ერთს ვერ პოულობდი. ეხა მეოთხეცო იყო სადმე. თუ შანსი არა უკვე. გონი ძალიან ბორი მომიდომი. სამგერ ნახე დიდი ორბები, ამიტომაც დიდ ორბებს ავიღებ ახლა. ობა, ნახოთ აბა ჩვენი ცხოველი და სიზოს ახლა. იქნებ გადავიდეს 6x-ზე. შე, მეც აღარ. ოპა, 8x-ი გახდა, ხო არ გადაო. 8x-იანები გამიხდა ნახე. ოუ, შიგიარი პოსტერია. აკეთე უყურები? კი. 8x-იანი ცხოველები, შენიერია. წავედით, გავაგზავნოთ, გატხრები, ახლა უკვე მარტივად მოვიხოდებით. მოკეთ, ახლა ავედი უკვე 100-ზე, მაგრამ რა ხდება? სამჯერ დასპაუნდა უკვე სამყარო, იმის შემდეგ რაც პირო ეგ სამი კრისტალი რომ ნახეთ, იმის შემდეგ და საერთოდ აღარ ჩანს კრისტალები რა. მესამე დასპაუნება უკვე და არ არიან საერთოდ კრისტალები, ამიტომაც რაც ისე კარგი ამბავი პრინციპში, ბედი კრისტალი რომ ნახეთ. შემდეგი სამი წინასწარ ალბათ არ ვიცი როგორ სპაუნდებიან ეს კრისტალები, რამე თუ ჭირდება, ალბათ მაქსიმალური რენდომზე არის და ხან იქნება ხან არაზე არის რაღაცნაირად, არ ვიცი ის მაგ ეკითხათ როგორ მუშაობს, ან თუ არ ანგრევს სამყაროს ალბათ იქნება მაშინ სპაუნდება, ან კიდე არ ვიცი, არ ვიცი როგორ სპაუნდება. თუ თქვენ იცით აუცილებლად დამწერთ კომენტარებში, ძალიან მაინტერესებს რა მიზეზები აქვს ამ სპაუნდობებს ა შემთხვევით არის, არ არის შემთხვევით, როგორ არის, ვისთვის არის, რატო არის, ეგეთი ამბები რა. კაი, გადავდე წინაზე, გადმოვიდეთ უკან, ჩატვირთული გვაქვს პირდაპირ, როგორც ხედავთ, ესე უნდა გავაკეთოთ ხოლმე, თუ პირდაპირ ეგრე ვიზებ თუ არ იქნება რა. ისე, გადავიყანოთ ერთი ჩევძელი მარტო და მოდი ნახოთ, თუ არ იქნება, ისე ეგრე გადავასპაუნებ ახლიან სამყაროს და ნახოთ. იქ ისე უნდა ვაკეთო, სულ უნდა გადავიდე, გადმოვიდე ხოლმე და იყოს. აბა. ახლა აბა, კიდე თუ არის მეორე მაინც. თუ აღარ არის, კიდე ეგრევე ისე გადავარ გადმოვალ და იქნებ იყოს აბა. რაღაც ექსპერიმენტი ვიდგაქ. ნახოთ თუ იმუშავებს ეგრე. კაი. მეორე აღარ ჩანს. ალბათ აღარც არის. კაი, ეგეთ აშკარად არ არის, ხო? არც იქით. არ ჩენს კაი, მოდი ამ ორს ავიღებ. აბა, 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 აბა. არა, აშკარად აღარ არის. კაი. გადავდით უკან და გადმოვედით. აბა, ნახოთ. ჯიჯივით არ ჩანს. მოდი ნახოთ, აბა იქნებ გამოჩდეს. ო, ხო არ გადავ. აუ 100% ეგრე მუშაობს, ხო? რატომაც გონია რომ 100%-იანი ეგრეა რა. તો ორჯერ ჩადით, ორივეჯი გამართლა. ოპა. კაი, ავიღეთ. მოვიხოდეთ, ცოტა დაგვჭა. მოდი, პიტაპე ეგრე ვიზავ ისევ, გადავალ და გადმოვალ. გადმოდით. შო, ვისწავლეთ უკვე ხერხი მგონი. აბა, აბა. ვახ. ხო არ გადავობ. აუ, აქამდე მექნა ესე, რამალია ვიკაჩებოდი. შო, წავიდე, კიდე გადავედი, გადმოვედით. აღარ ვეძებ ძალკე. და ხედავ, იწყოთ ახერენ ძებნა.
მიდი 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 ჩაიჭიქე. კაი არჩანს. აკეთ. არჩანს. აღარ მუშაობს. გამიმართლა ეს ორი. კაი მოდი ისე ვქნათ. შიგნი და ვიცადოთ. იქნებ გამოჩდეს. იქნებ უბრალოდ ისე რო არი აქვია. შოულდერ ვიყო, აი. არა, აშკარად მუშაობს ახლა. აი, რაცა თითქოს მართლა 100%-ით მუშახერხია რა. ცადე თქვენც აუცილებლად და თუ თქვენთან ის მუშაობა დაწერთ კომენტარებში. ცადე ყოვავწდი. აი. აუ, მაგრამ ინტერესის მართლა ცადეთ ყველამ რა და დამიწერთ მერე კომენტარებში მუშაობს თუ არა. ეს რა გავხდით? ჩემი კაი ეს რა არის? აუ, რაცა რეზულ ძალებზე დავდექითე. ახი, გიჟობა ძალა გამიხდა რაღაცა. ძალა მაგარია. ჰა? აი გიოსი, სორი. გაი. დაკა, უხო, თას რაღაცა ტიმი მომატება უკვე, ხო არ გადავ. ასი ძლრები ხდება. აბა, კარი ორბია მიახლოს. ვაუ, კრისტალიც არის დაში. უბრალოდ აქამდე მისულ ძალიან რთული იქნება. ურთულესიც კი. Ну, ნენელო დავიწყო პრინციპში მივახცე, მაგრამ გონი ჯობია 3 კრისტალი იყო თუ მომეჩვენა 3 კრისტალი ვიპოვეთ. ხო, 3 კრისტალი ყოველ მხარეს თითო-თითო იყო. გონი ჯობია წინა სამყაროზე ისე მოვიხოდო რამოდენიმეზე და მე დავბრუნდი და გავძლიერდი რა. მოკლედ დავასრულებ ამით, იმედი აქვს მოგეწონათ, თუ მოგეწონათ ლაიქები არ დაიშიროთ. შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში, ნახვამდის.